მაშასე ჩურასო დელემაგურებლებო ვაგზელებთ რეპორტაჟს ქუთაისიდან კერძოდ გიზრუნებს საკადელის დაბი ხელქორხიან სახელობის სპორტ სასახლეად სადაც საქართველოს სუპერლიგის 27 ეროვნული ჩემპიონატის პირველი წრის მე-6 ტურის კალენდარულ მატჩი ადგილობრივი ქუთაისი 2010 მას ვიძულობს სოხუმს პირველი ნახევრის შემდეგ ანგარიშია 52-43 ცხაკული წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან ახლა ხან დაიწყო შეხვედრის მესამე-მეოთხედი ჯერჯერობით ანგარიში ცვლილება არ არის 52-53 ეს ანგარიშია პირველი ნახევრისა ქუთაისელთა შეტევა წივწივაძე შევიდა კარგად ფარგლებში ტყორსნა ორქულიანი ჩააგდო ბექა წივწივაძე ამ ორი ქულის მომტანი ქუთაისელთათვის 54-53 12 ქულით 11 ქულით წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან სოხუმელთა შეტევა კვეტენაძე მათი გუნდის კაპიტანი პრივაკი ჩელოვანი მაკიუნასი და უოლერი ასეთია მათი ხუთეული ორქულიანი ტყორსნა ვერ ჩააგდო ბურთმა დატოვებოდის ფარგლები და ანიშნებს საჯი ვართანოვი რომ უაითის ხელიდან გავიდა ქუთაისელთა მე-11 ნომრის ხელიდან გავიდა ბურთი და ქუთაისელთა ხუთეული ასეთია წივწივაძე უაითი მათიაშვილი ლომოური და ბექაური სამი წამი სოხუმელთა გუნდ შეტევისათვის 54-53 წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან სოხუმელები განაახლებენ მატჩს პირის ხაზიდან ფარქვეშ გადაცემა ტყორსნა ვერ ჩააგდო ტყორსნა სამქულიანს ვერ ჩააგდეს სოხუმელმა კალათბურთელებმა მათიაშვილი მოხსნა ბურთი და ვრაითი იწყებს ქუთაისელთა შეტევას დეჟვან ვრაითი ქუთაისელთა მე-11 ნომერი ბექაური ფარქვეშ მას უოლერი ეთამაშება ჯარიმა ამას ანიჭერ სტაჯი მაჩალაძე დაჯარიმდა უოლერი არათანაბარი გაცვლა იყო ბექაური რო იტყვენ ერთი თავით მაღალია უოლერზე და უოლერს იწყა დარჩენილ და პერსონალური აეღო ეს მისთვის მესამე პერსონალური შენიშვნაა ქუთაისელები განაახლებენ თამაშს მათიაშვილი პერიმეტრზე ბექაური ტყორსნა სამქულიანი ჩააგდო 47-43 გულა 14 გულით წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან მას შემდეგ რაც ბექაურმა გამოიყენა სამგოლიანი ტყორსნა სოხუმელთა შეტევა კამერუნასი ტყორსნა სამგოლიანს ვერ ჩააგდო მათიაშვილი იბრძოდა ფარგლებში ბურთმა დატოვებოდის ფარგლები დატოვება შემდეგ რაც მას ბოლოს შემოტარი შეეხო სოხუმელთა მე-7 ნომერი და ქუთაისელი კალათბურთელები განაახლებენ მატჩს წივწივაძე ბექა წივწივაძე იწყებს ქუთაისელთა შეტევას საჯი სასტვენი დაჯარიმდა კამერუნასი ვილუტას კამერუნასი მათიაშვილთა ორთაბრძოლისას კამერუნასის ეს მეორე პერსონალურია წივწივაძე ორქულიანზე ტყორსნა ვერ ჩააგდო კარგად ითამაშა მათიაშვილმა აიღო სოხუმელთა დაკარგული ბურთი ბექაური ორქულიანი ტყორსნა ჩააგდო ორი ქულა ბექაური 19-43 16 ქულით წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან უოლერი სოხუმელთა მე-12 ნომერი ჩელოვანზე გადაცემა ჩელოვანი ფარგლებში ვერ ჩააგდო ჩელოვანმა ბურთმა დატოვებოდის ფარგლები სოხუმელი კალათბურთელები განაახლებენ თამაშს 10 წამი აქვთ მათ შეტევისათვის ჩელოვანი უხსნის ბერიშვილს რომ ასე დაჯარიმდნენ, მაგრამ ბერიშვილი როგორც იტყვიან შეუვალია ბურთმა დატოვებოდის ფარგლები ჯარიმა არ ყოფილა შემოიტანეს სოხუმელმა კალათბურთელებმა საჯი სასტვენი დაჯარიმდნენ სოხუმელი კალათბურთელები და მაჩალაძე ანიშნებს რომ ჩელოვანს მიცეს ტექნიკური შენიშვნა ჩელოვანს მაჩალაძე როგორც იტყვიან შეუვალია და მაჩალაძე და ტექნიკური შენიშვნა სოხუმელთა მე-7 ნომერს შეცვლა რევაზაშვილი გამოვიდა მოედანზე ჩელოვანის ნაცვლად ვრაითმა პირველი ვერ გამოიყენა ანგარიში უცვლელია 59-53 ერთ საჯარიმო ტყორსნა ვრაითმა რადგან ტექნიკური იყო და ქუთაისელმა კალათბურთელებმა განაახლეს მატჩი ბურთით მათ დარჩა ის ვერ გამოიყენეს ქუთაისელთა მორიგი შეტევა იწყება მათიაშვილი ფარქვეშ ბექაური ჩაუგდო სამწამიან ზონაში შევიდა ბექაური ტყორსნა ვერ ჩააგდო ვერ ჩაბრძოლა ბურთისათვის სოხუმელებს დარჩათ ბურთი უოლერი საჯი სასვენი ბექა წივწივაძეს პერსონალური შენიშვნა
ეს პირველი პერსონალურია წირწივაძესათვის. 4 გუნდური შენიშვნა უკვე სოხუმის გუნდს, პირველი პერსონალურია ქუთაისელთათვის მესამე-მეოთხეში. 7 წუთი და 10 წამი მესამე-მეოთხეზე დამთავრებამდე 59-ით, 53-ით, 16 ქულით წინ ქუთაისელი გალათბურთელები არიან. სოხუმელთა შეტევა, რევაზაშვილი ფარქვეშ მარტო ტყორსნა და ჩააგდო. 2 ქულა 59-ით, 45. ლევან რევაზაშვილი ამ 2 ქულის მომტანი სოხუმელთათვის და ქუთაისელთა შეტევა. მათიაშვილი რადომღაცისა პირველ ნომერზე და გამთამაშებლის ეს მისი ფუნქცია სულაც არა. წირწივაძე სამქულიანი ტყორსნა ჩააგდო. განთავისუფლდა წირწივაძე და უმალ მეტოქის კალაჩი მიუჩინა ბურთს ადგილი. უოლერი აპირებდა სწრაფ შეტევას, ბურთმა დატოვა მომენტის ფარგლები, თამაშს სოხუმელი გალათბურთელები განაახლებენ. 62-ით 45 ჩვენვენდი ქულის წინ ქუთაისელი გალათბურთელები არიან. შეცვლა სოხუმელთა შემადგენლობაში, კამერუნასი გადის. სოხუმელთა ძირითადი გამთამაშებელი და მის ნაცვლად დღეს მოედანზე პირველად გამოდის სოხუმელთა 54 ნომერი ტარიელ ზუზაძე. პრივაგი ბარქვეშ ტყორსნა ვერ ჩააგდო. ქუთაისელი გალათბურთელები ეუფლება ამურს. კარგად ითამაშა რევაზაშვილმა დაცვაში. ჩაჭრა ეს ბურთი უოლერი ზუზაძე ფარქვეშ გაუტანა უოლერს სამქულიანზე ტყორსნა უოლერმა ვერ ჩააგდო. ბურთი მოხსნეს ქუთაისელმა გალათბურთელებმა. რაითი არ ჩქარობს რაითი დააწყნარებს და დაელოდა ის თანაგუნდელებს, სანამ თანაგუნდელები ჩამოვიდა. ზონაში ჩადგა სოხუმელთა გუნდი. მათიაშვილი ფარქვეშ სამწამიან ზონაში შევიდა კარგად, ტყორსნა ორქულიანი ჩააგდო. მათიაშვილი 2 ქულის მომტანი 64-ით 45-ით 19 ქულით არიან წინ ქუთაისელი გალათბურთელები თანდათან. გამოიკვეთა ქუთაისელთა უპირატესობა 19 ქულა დღევანდელ შეხვედრაში პირველად დაფიქსირდა ამხელა სხვაობა ანგარიში. კვეტენაძე სოხუმელთა კაპიტანი ტყორსნა ჩააგდო. 3 ქულა სამქულიანი გახდათ ეს 64-ით 58 ბეკაური ფარქვეშ. ჯარიმა საჯის ასტვენი პერსონალური შენიშვნა პრიმაქს სოხუმელთა 22 ნომერ საჯარიმო ხაზზე ბეკაური ქუთაისელი და 33 ნომერი ის ტყორსნის ორ საჯარიმო შეასრულებს 5 გუნდური შენიშვნაა თუგვე სოხუმელებს, ამიტომ ყველა ჯარიმა 2 საჯარიმო ტყორსნი აღინიშნება. საჯარიმო ხაზზე ბეკაური ტყორსნა პირველი ჩააგდო ბეკაურმა 65-ით 50 ჩვენვენდი ქულით წინ ქუთაისელი გალათბურთელები არიან 65-ით 58 ამ დროისათვის ანგარიში ტყორსნის მეორეს. ტყორსნა მეორე ბეკაურმა მეორეც გამოიყენა 66-ით 58 18 ქულა შეცვლები ორთავე გუნდის შემადგენლობაში გავიდა უოლერი შემოვიდა კამერუნასი დაუბრუნდა მოედანს გავიდა ბეკაური და ცირეკიძე ქუთაისელთა შემადგენლობაში. ქუთაისელთა ხუთეული ახლა ასეთია ცირეკიძე, ლომოური, რაითი, მათიაშვილი და წირწივაძე. სოხუმელთა ხუთეული კამერუნასი, სუზაძე, რევაზაშვილი, კვეტენაძე, 2 რევაზაშვილი გასახლა მოედანზე, მაიზერ და ლევან რევაზაშვილები. კამერუნასი სტილებს განთავისუფლდა და ტყორსნა სამგულიან ტყორსნა საკმაოდ შორიდან ჩააგდო კამერუნასმა. 66-ით 51 3 ქულა კამერუნას საკმაოდ შორიდან ტყორსნა, მაგრამ ზუსტად 5 წუთი მესამე-მეოთხედის დამთავრებამდე 66-ით 51 15 ქულით წინ ქუთაისელი გალათბურთელები არიან და მათი შეტევა რაითი არ ესრულა პერიმეტრიდან გამოუტანა ლომოურს ტყორსნა ლომოურმა ვერ ჩააგდო. კარგად იბრძოლა ცირეკიძემ ფარქვეშ. კამერუნას პერსონალური შენიშვნა. ხელში ჩაარტყა ცირეკიძეს, როცა მან მოხსნა ბურთი. შეცვლა ქუთაისელთა შემადგენლობაში, საჯარიმო ხაზზე ცირეკიძე დადგა. გავიდა წირწივაძე, შემოვიდა ლი. ქუთაისელთა ხუთეული ახლა ასეთია: ლი, რაითი, ლომოური, ცირეკიძე და მათიაშვილი. ჩავარდა პირველი ბურთი 67-ით 51 ერთი ქულა შეძინა ცირეკიძემ გუნდს ტყორსნის მეორე საჯარიმოს ტყორსნა მეორეც გამოიყენა 68-ით 51 17 ქულა ანგარიშის სხვაობა წინ ქუთაისელი გალათბურთელები არიან. სოხუმელთან შეტევა კამერუნასი მათი ძირითადი გამთამაშებელი
აქტიურად ითამაშა ვრაითმა დაცვაში, სუზაძე ვერ შეძლო ბურთის შეჩერება, მას ხელი შეუშალა ვრაითმა, დატოვა ბურთმა მოედანი და ქუთაისელებმა კალათბურთელებმა განაახლეს მატჩი. ლი მიიღო ბლოკი მათიაშვილისაგან, სამხულიანი ტყორცნალი ვერ ჩააგდო, კარგად ითამაშა ცირეკიძე, მოხსნა ეს ბურთი ლის გადა ლიმ ვერ ჩააგდო. მესამეც და ვეღარ გაბედალი, გაუტანა ლომოურს, ლომოურმა მათიაშვილის ფარქვეშ, ტყორცნა მათიაშვილმა ჩააგდო. მას კვეტენაძე ეთამაშებოდა სოხუმელი და კაპიტანი, მაგრამ მათიაშვილმა შეძლო ორი ქულის მოპოვება. სამწამიანი ზონიდან ფარქვეშიდან უფრო სწორად 70-ით 51, 19 ქულით წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან. რევაზაშვილი ბურთმა დატოვა მოედნის ფარგლები, საჯი მაჩალაძე ანიშნებს, რომ რევაზაშვილისაგან გავიდა ბურთი და ქუთაისელი კალათბურთელები შემოიტანეს უკვე. ლი ქუთაისელი და პირველი ნომერი. ვრაითი შევიდა კარგად ფარქვეშ, მათიაშვილზე გადაცემა. ტყორცნა მათიაშვილმა ჩააგდო. ორი ქულა მათიაშვილი 72-51, 21 ქულა. სხვაობა წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან, სოხუმელთან შეტევა. კამერუნასი საჯი სასტონი პერსონალური შენიშვნა ლის. ლისთვის ეს პირველი პერსონალური შენიშვნა ქუთაისელთა შემადგენლობაში ცვლილება მოხდა, გავიდა ლომოური, შემოვიდა ბარბაკაძე. მეორე შეცვლა მათიაშვილი, რომელმაც საკმაოდ კარგად ჩაატარა ეს მონაკვეთი, კარგადაც იბრძოლა. მაყურებელმა ტაშით გააცილა ის, თვალიშვილი უბრუნდება მოედანს. კამერუნასი სოხუმელთა შეტევა, რევაზაშვილი სამხულიანს ტყორცნის ვერ ჩააგდო, სირეკიძე და ეუფლაბურთს ვრაითზე გადაცემა. ვრაით სუზაძე ეთამაშა, დაატოვებინა ბურთი და თვითონ იწყებს სოხუმელთა შეტევას. კამერუნასი ბურთით 72-51, 3 წუთი მესამე მეოთხედის დამთავრებამდე 72-51 ტყორცნა სამხულიანი ვერ ჩააგდო. მოხსნა ცირეკიძე ვრაითი ბურთით ლი ბარბაკაძეს გაუტანა, ბარბაკაძე მარტოა, ტყორცნა სამხულიანი ვერ ჩააგდო. თვალიშვილი ბურთისათვის ვერ შეძლო დაუფლება და რევაზაშვილმა სწრაფი გადაცემა სუზაძეზე, სუზაძე შევიდა ბარგვეშ, ტყორცნა ჩააგდო. 72-53, ორი ქულა სუზაძისა, რომელმაც ორი ქულით შეამცირა ანგარის სხვაობა, მაგრამ სხვაობა საკმაოდ დიდია, 19 ქულაა სხვაობა, 19 ქულით წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან. ქუთაისელთა შეტევა, ბარბაკაძე, ლი ტყორცნა სამხულიანი ლი ვერ ჩააგდო. რევაზაშვილმა მოხსნა ბურთი და სოხუმელთა შეტევა. კამერუნასი სოხუმელთა მესამე ნომერი ის იწყებს კიდევ ერთ ახალ შეტევას, შევიდა ფარქვეშ კარგად, ტყორცნა ჩააგდო. მართალია მას დვალიშვილი ეთამაშებოდა, მაგრამ კამერუნასმა შეძლო სისწრაფის ხარჯზე ამ ორი ქულის მოპოვება 72-55, 17 ქულა სხვაობა. ქუთაისელთა შეტევა, ვრაითი ტყორცნა ორქულიანი ვრაითმა ჩააგდო. 74-55, წუთი და 40 წამი მესამე მეოთხედის დამთავრებამდე 74-55, 19 ქულით წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან. სუზაძე შორდა სამხულიანი ტყორცნა ჩააგდო ამ ახალგაზრდა კალათბურთელმა, საკმაოდ შორიდან ტყორცნა, 3 ქულა შეძინა გუნდს 74-58. ცირეკიძე მარტო დარჩა, ტყორცნა სამხულიანი ჩააგდო. 3 ქულით მოუპასუხა ცირეკიძემ. სუზაძე სამხულიანს 77-58 აღდგა 19 ქულიანი უპირატესობა. რუსთაველთა შეტევა. სუზაძე ბურთით სოხუმელთა შეტევა. ტყორცნა სუზაძემ კარგად შემოვიდა ეს ახალგაზრდა კალათბურთელი. ბოლო წუთი დაიწყო მეოთხედისა. სუზაძეს ორქულიანი 77-60 წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან. ლი შევიდა ფარქვეშ, ტყორცნა ვერ ჩააგდო. საჯი სასტონი პერსონალური შენიშვნა ლევან რევაზაშვილს, სოხუმელთა მე-9 ნომერს. საჯარიმო ხაზზე ჯონათან ლი 43.4 წამი.
ვრაითი გავიდა, შემოვიდა წივწივაძე, დავით წივწივაძე პირველად გამოჩნდა დღეს მოედანზე. საჯარიმო ხაზზე ლით, ყორცნალი პირველი ჩააგდო 78-60 ყორცის მეორე საჯარიმოს. მეორეც გამოიყენა ლიმ 79-60. კამერუნასი მას წივწივაძე ეთამაშება, დავით წივწივაძე პერსონალურად. ლევან რევაზაშვილი ბურთით. სუზაძე სოხუმელთა 44 ნომერი კვეტენაძე გუნდის კაპიტანზე გადაცემა. რევაზაშვილი ფარქვეშ, მაინც რევაზაშვილი ყორცნა ვერ ჩააგდო, ლიმ მოხსნა ცილებული ბურთი 20 წამის შეტევისათვის. კარი გადაცემა დვალიშვილზე და დვალიშვილის ორი ქულა. 91-60. 13 წამი მე-4-ე დამთავრებამდე ალბათ ბოლო მომენტში ესწრიან სოხუმელი გალათბურთელები. ესწრებიან ისინი ბოლომდე გაითამაშონ ბურთი. პერსონალური შენიშვნაც ირეკიდეს. ქუთაისელთა მე-12 ნომერი დაჯარიმდა. მეორე პერსონალური ეს ირეკიცა და წუთ შესვენება აიღო სოხუმელთა დაბრიგებელმა კობეშავიძემ 91-60, 21 ქულაა სხვაობა, 4.5 წამი მე-4-ე დამთავრებამდე. ბოლო შეტევა აქვთ სოხუმელებს როგორც იტყვიან და ალბათ ძველი კობეშავიძე დაუხაზავს გუნდს იმ კომბინაციას, რომელიც გუნდმა უნდა მოასწროს ამ 4 წამნახევარში, რომელიც მათ შეტევისათვის და მე-4-ის დამთავრებამდე ეს დრო დარჩენილი. 91-60, 21 ქული წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან. ორიოდე სიტყვას მოგახსენებთ ძვირფას ტელემაყურებლებო თბილისის დინამოს შესახებ. თბილისის დინამო როგორც იცით FIBA ევროპის თასზე გამოდის, რადგან ევროპა ლიგიდან ხუვეტუდან დამარცხების შემდეგ ის გადაერთო FIBA ევროპის ლიგის თასზე. მასთან ერთად გამოდის ლუკოილ აკადემია, მასთან ერთად გამოდის კლუჟ ნაპოკა, ეს რუმინული კლუბია და ისტანბული თურქული კლუბი. ლუკოილ აკადემია ბულგარული კლუბი გახლავთ. დინამოს ამ გუნდთან ჰქონდა საშინაო მატჩი რამოდენიმე დღის უკან და სამწუხაროდ დინამომ ეს მატჩი წააგო. 63-72 ხაქულით დათმო ეს შეხვედრა. 4 წუთი და 15 წამით ადრე დინამო 2 ქულით იგებდა ამ მატჩს, მაგრამ სამწუხაროდ ბოლომდე ვეღარ შეძლო ამ მატჩის მიყვანა და წააგო. დინამო 4-დან 4-ვე თამაში წააგო. ამაზე ცოტა მერე ვისაუბროთ, მოდი ვნახოთ როგორ გამვითარდება. აი ეს ბოლო შეტევა სოხუმელთა კამერუნასზე გადაცემად, ყორცნა კამერუნას სამხულიანი ვერ ჩააგდო. დრო ვერ მოასროლი ყორცნა, მოასროს ყორცნა, მაგრამ უკვე დრო გასული იყო, ბუნებრივი არ ჩაითლებოდა ეს ბურთი რო ჩავარდნილი იყო. დამთავრდა მე-4-ე 91-60, 21 ქული წინ ქუთაისელი გალათბურთელები არიან. და იმის შესახებ მოგახსენებდით, რომ თბილისის დინამო FIBA ევროპის თასზე გადაერთო, მასთან დინამოსთან ერთად ჯგუფში მოხვდა თბილისის დინამო, მასთან ერთად კლუჟ ნაპოკა, ასეთი გუნდი რუმინული, ისტანბული თურქული გუნდი და ლუკოილ აკადემია ბულგარული გუნდი. აი ეს გუნდი თბილისის დინამოს შესახებ მოგახსენებთ ძვირფას ტელემაყურებლებო. სამწუხაროდ დინამომ 4 მატჩი გამართა და 4-ვე წააგო. ჯგუფს ლიდერობენ კლუჟ ნაპოკა და ისტანბული თურქული გუნდი. ისტანბული და კლუჟ ნაპოკა ეს რუმინული კლუბი გახლავთ. 3 მოგება აქვს ორივე გუნდს და თითო წაგება, 2 მოგება და 2 წაგება აქვს ლუკოილ აკადემიას, ხოლო თბილისის დინამო ყოველგვარი შანსი დაკარგა FIBA ევროპის თასზე გასვლისა. დინამო ჩვენი ქვეყნის საუკეთესო გუნდია და ტურნირმა კიდევ ერთხელ დაგვენახა ის სისუსტეები და ის სუსტი მხარეები ჩვენი კალათბურთისა, რომელიც
სამწუხაროდ დღესდღეობით გაგვაჩნია განახლდება მატჩი, განახლდება იმით რომ ქუთაისელი განმარტელები შემოიტანა და განახლდა მატჩიც. ბოლო მეოთხედი დაიწყო 91-60, ასეთი ანგარიში 21 გოლით წინ ქუთაისელი განმარტელები არიან და ისინი უტოვენ. ლი ჯეიშვილი გიორგი ჯეიშვილი პირველად გამოჩნდა დღეს ქუთაისელთა შემადგენლობაში, ახალგაზრდა განმარტელი პერსპექტიული ის საქართველოს ნაკრების წევრია. ლის სამკულიანი ყორსნა ჩააგდო 84-60 გიორგი ჭეიშვილზე მოგახსენებდით, ის საქართველოს ნაკრების წევრი გახლავთ თავის ასაკთა 16 წლიანებში. გრძელდება სოხუმელთა შეტევა უოლერი, მაგრამ კარგად თამაშა დვალიშვილმა დაატოვებინა ბურთი. ლის გადაცემა ბარბაკაძეზე, ბარბაკაძე შეცვლა ფარქვეშ და ორი ქულა. 86-60, 26 ქულით წინ ქუთაისელი განმარტელები არიან. სოხუმელთა შეტევა იწყება კამერუნასი. რევაზაშვილი უოლერი ბურთით შევიდა კარგად ფარქვეშ, ყორსნა ჩააგდო. სისწრაფის ხარჯზე გაექცა ის ჭეიშვილს და ორი ქულა შეძინა გუნდს. ქუთაისელთა შეტევა. სწრაფი შეტევა არ გამოვიდა, ბარბაკაძემ გუნდის კაპიტანმა დააწყნარა თამაში, ბარბაკაძე პერიმეტრზე ყორსნა სამხულიანი ვერ ჩააგდო სამწუხაროდ. რევაზაშვილმა მოხსნა ბურთი, რევაზაშვილი, კვეტენაძე, უოლერი, მაიზერ და ლევან რევაზაშვილები გახლავან მოედანზე და კამერუნასი, ასეთია სოხუმელთა ხუთეული. რევაზაშვილის სამხულიანი ვერ ჩააგდო. ლიბურთით ქუთაისელთა შეტევა იწყება, კარგად გასცდა ის კამერუნას, გამოუტანა ჭეიშვილს სამხულიანზე, ყორსნა სამხულიანი ჭეიშვილმა ვერ ჩააგდო სამწუხაროდ. უოლერის სამხულიანზე ყორსნა ვერც უოლერმა ჩააგდო. კარგად ითამაშა ფარქვეშ, ჭეიშვილმა არ მიცა რევაზაშვილს ბურთის დაუფლების საშუალება და რევაზაშვილმა მესამე პერსონალური მიიღო ჭეიშვილთან ორთავ ბრძოლაში. ქუთაისელთა მორიგი შეტევა იწყება 86-62, ასეთი ანდროისათვის ანგარიში 24 ქულით წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან. 8 წუთი მეოთხედის დამთავრებამდე. თირეკიძე ლი არესროლა ლი სამხულიანი გაუტანა ჭეიშვილს. ჭეიშვილმა ყორსნა საკმაოდ ჩორდან ჩააგდო. სამი ქულა ჭეიშვილისა. სამი ქულა გიორგი ჭეიშვილისა 89-62. ლი მოხსნა სოხუმელთა აცილებული ბურთი და ქუთაისელთა მორიგი შეტევა. ლი შევიდა კარგად ფარქვეშ. ბარბაკაძეს გამოუტანა პერიმეტრზე, ბარბაკაძემ ჩაუგდო ცირეკიძეს, ცირეკიძემაც ორი ქულა შეძინა გუნდს. ზემოდან ჩაყენვით 91-62, 29 ქულით წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან. რუსთაველთა შეტევა კამერუნასი, მათი მესამე ნომერი კარგად ლამაზად შევიდა, მაგრამ არანაკლებ ლამაზად არ შეინერვა დაღუფარა დვალიშვილმა. ბურთმა დატოვა მოედნის ფარგლების შეცვლა. სოხუმელთა შემადგენლობაში მაიზერ რევაზაშვილმა დატოვა მოედანი და 21 ნომრით ლუკა ბულიავა შემოვიდა პირველად დღეს მოედანზე. უოლერი სოხუმელთა მე-12 ნომერი გამოიტანს ბურთს. კვეტენაძე საჯის სასტვენი კვეტენაძეს პერსონალური შენიშვნა ამას ანიშნებს საჯი მაჩალაძე. ეს კვეტენაძეს პირველი პერსონალური შენიშვნა და ქუთაისელთა მორიგი შეტევა იწყება. ლი ცირეკიძე შევიდა ლი კარგად ფარქვეშ, ყორსნა ჩააგდო. ბურთმა დატოვა მოედნის ფარგლები, აქტიურად ეთამაშებოდა მას. ბარბაკაძე ბურთმა დატოვა მოედნის ფარგლები, განაახლეს ქუთაისელმა კალათბურთელებმა. ჭეიშვილი ჩაუგდო სამწამიან ზონაში, დვალიშვილს კარგად დატრიალდა, დვალიშვილი ყორსნა ჩააგდო. ორი ქულა აკაკი დვალიშვილისა 95-62. წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან 33 ქულა სხვაობა. კვეტენაძე ბულიავა სამხულიანს ყორსნის ბულიავა ვერ ჩააგდო. უოლერმა მოხსნა, ვერც მან ჩააგდო. ბურთმა დატოვა მოედნის ფარგლები. მას შემდეგ რაც ბოლოს ბურთს ბარბაკაძე შეეხო, ამას ანიშნებს საჯი ვარტანოვი. სოხუმელი კალათბურთელები განაახლებენ მატჩს გვერდითი ხაზიდან.
95-62, 33 ქულა სხვაობა. წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან და სოხუმელთა შეტევა განახლდა მატჩი. რევაზაშვილი, კამერუნასი, სოხუმელთა მესამე ნომერი მარჭეიშვილი ეთამაშება. გაუტანა კვეტენაძეს, ყორსნა კვეტენაძემ სამკულიანი ვერ ჩააგდო. კარგად ითამაშა. ფარბაქაძემ დაეუფლა ბურთს, ლიზე გადაცემა, ყორსნა ორკულიანი ვერ ჩააგდო. შეიძლება და ცირეგეძეზე გადაცემა, მაგრამ ლიმასე გადაწყვიტა, ვერ ჩააგდო. სამაგიეროდ აქეთ სოხუმელმა კალათბურთელებმა უოლერმა ჩააგდო. ჩვენს კალათში 95-64. წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან დვალიშვილი, სამკულიანი ყორსნა დვალიშვილმა ვერ ჩააგდო, ლიდა ეუფლა ბურთს. ჭეიშვილს გაუტანა, ორკულიანი ჭეიშვილისა და ჩააგდო. გიორგი ჭეიშვილი, მორიგი ორი ქულა. შეზინა გუნდს 97-64. გარბენი ამას ანიშნებს საჯი მაჩალაძე, კვეტენაძემ დაარღვია თამაშს სოხუმელთა კაპიტანმა. ბურთს ქუთაისელი კალათბურთელები შემოიტანენ გვერდი ხაზიდან, გიორგი ჭეიშვილი გააკეთებს ამას. ჭეიშვილი, ლი, ბარბაქაძე, ცირეგიძე და დვალიშვილი, ასეთია ქუთაისელი და ხუთეული. ლი ბურთით. ცირეგიძეზე გადაცემა, შევიდა ცირეგიძე ფარფეშ, ყორსნა კარგი გადაცემა დვალიშვილს, დვალიშვილის ორი ქულა, ითვლება ორი ქულა და დამატებით ენდოვანი ერთ დამატებით საჯარიმო ყორსნას შეასრულებს აკაკი დვალიშვილი. 99-64. წლევანდელ სეზონში ქუთაისელი კალათბურთელები დღეს ალბათ პირველად გადალახავენ 100 ქულიან ზღვარს. დიახ. 100-64, ასეთი ანგარიში ამ დროისათვის მატჩის შეიძლება უკვე თავად თითქოს მატჩის დამთავრებამდე დარჩენილია 5 წუთი და 3 წამი. 36 ქულით 100-64, ასეთი ანგარიში წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან. სოხუმელთა შეტევა კამერუნასი. კამერუნასი, ზუსაძე, რევაზაშვილი, ბულიავა და კვეტენაძე, ასეთია სოხუმელთა ხუთეული. ბარბაქაძეს პერსონალური შენიშვნა. ძირითადი ხუთეული გაიყვანა თითქმის სოხუმელთა დამრიგებელმა და კამერუნასი დარჩა ძირითადი ხუთეულიდან მოედანზე და ახალბედები ზუსაძე, ბულიავა, რევაზაშვილი, კვეტენაძე და კამერუნასი, ასეთია მათი შემადგენლობა. სამკულიანი ყორსნა ვერ ჩააგდო, ზუსაძე იყო ეს. ქუთაისელთა მორიგი შეტევა იწყება. ფარბაქაძე, ქუთაისელთა გუნდის კაპიტანი, მათიაშვილი პერიმეტრზე, ის ალბათ აქედან არ ესვრის. ცირეგიძე, ლი, ყორსნალი, სამკულიანი განთავისუფლდა, ჩააგდო. 103-64. ლი 3 ქულა, 103-64 წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან. ორი ქულა, საინტერესო სიტუაცია, ქუთაისელი გულშემატკივარი და ქუთაისელთა ფანები სოხუმს კანდირებენ. მისაბაძია ეს ქუთაისელთა შეტევა, მათიაშვილი სამწამიან ზონაში, მას რევაზაშვილი ეთამაშება, გამოუტანა ბარბაქაძე სამკულიანზე, ყორსნა ბარბაქაძემ ჩააგდო. 106-66. 40 ქულა სხვაობა, 3 წუთი და 33 წამი. მატჩის დამთავრებამდე შეიძლება ეს თავისუფლად ითქვას, რადგან 40 ქულის ამოღება. ჭეიშვილი, კარგი გადაცემა ფარფეშ, ყორსნა ჩააგდო. აქ ერთმანეთს შეეჯახდნენ ორი სოხუმელი კალათბურთელი, ბულიავა და რევაზაშვილი, თუ არ ვცდები ეს მცირე ტრავმა მიიღო რევაზაშვილმა, იმედი ეს სერიოზული არ იქნება და ის შეძლებს მატჩის ბოლომდე დამთავრებას. 108-66, 42 ქულით წინ ქუთაისელი კალათბურთელები არიან. ეს არის ყველაზე დიდი სხვაობა, რაც დღეს დაფიქსირდა და საერთოდ ეს არის ყველაზე დიდი სხვაობა წლევანდელ სეზონში, რითაც ქუთაისელი კალათბურთელები იმარჯვებენ. არა კვეტენაძე გახლდათ ეს პირველი ნომერი, სოხუმელთა კაპიტანი, ის კოჭლობით ტოვებს მოედანს. მას ტაშით აცილებს მაყურებელი.
პრიმაკი უბრუნდება მოედანს. სოხუმელთა ხუთეული ასეთია. კამერუნასი, პრიმაკი, ბულიავა, ზუზაძე და რევაზაშვილი. ქუთაისელთა ხუთეული. ჭეიშვილი, ალი, ბარბაქაძე, ცირეგიძე და მათიაშვილი. განახლდა მატჩი. კამერუნასი სოხუმელთა მესამე ნომერი ბურთით. საჯისასვენი პერსონალური შენიშვნა ჭეიშვილს. ეს მისთვის პირველი პერსონალური შენიშვნა. და მეორე გუნდური პერსონალური შენიშვნა ქუთაისელთა გუნდისათვის. ორი საჯარიმო სპორტსნა ჯერ არ იქნება. რევაზაშვილი სამხურლიაზე სპორტსნა ჩააგდო. 108-79. 3 წუთი მატჩის დამთავრებამდე 108-79. წინ ქუთაისელი გალავურთელები არიან ცირეგიძე, მათიაშვილი. ცირეგიძე, ალი, შევიდა ალი ვარქვეშ, გამოუტანა ცირეგიძე სამხურლიაზე, მაგრამ მანამდე საჯისასვენი იყო. ეს ბურთი არ ითვლება ბუნებრივია. დაჯარიმდა ლევან რევაზაშვილი, მე-9 ნომერი სოხუმელთა. ეს მისთვის მეხუთე პერსონალური შენიშვნა ისტოვებს მოედანს. მის ნაცვლად მოედანს უბრუნდება ჩელოვანი, მე-7 ნომერი. მათიაშვილზე გადაცემა, მათიაშვილმა ცირეგიძეს გაუტანა, ცირეგიძე ბარბაქაძე გუნდის კაპიტანი პერიმეძე სამწამიაში ჩაუგდო მათიაშვილს, ხორცნა მათიაშვილმა და ჩააგდო. ორი ქულა მათიაშვილისა 110-79. წინ ქუთაისელი გალავურთელები არიან 41 ქულის სხვაობით. სოხუმელთა შეტევა კამერუნასი, ჩელოვანი სამხურლიაზე, ალბათ ის აქედან არ ესვის. შევიდა ფარქვეშ, ხორცნა ვერ ჩააგდო, მათიაშვილი ეუფლება ბურთს. სწრაფი გადაცემა ცირეგიძეზე, ცირეგიძე შევიდა, ვერ ჩააგდო ცირეგიძე ფარქვეშ. ბულიავა გადაცემა პრიმაკს გაუკეთა, საჯისასვენი პერსონალური შენიშვნა მათიაშვილს. სოხუმელი გალავურთელები განაახლებენ მატჩს. ზუზაძე სამხურლიანი განათებას ყორცნა ჩააგდო. სამი ქულა ზუზაძეცა 110-72. მატჩის ბოლო 2 წუთი დაიწყო 110-72 წინ ქუთაისელი გალავურთელები არიან და ბურთსაც ისინი ფლობენ. ჭეიშვილი ბურთით. ცილობს გასცე ზუზაძეს, გაუტანა ცირეგიძე, ცირეგიძე მარესულა, შევიდა ფარქვეშ, ყორცნა ჩააგდო. 112-72. ზუზაძე სოხუმელთა 44 ნომერი კამერუნასი მას ალი ეთამაშება. ჩელოვანისაგან მიიღო ბლოკი, შევიდა, გაუტანა ზუზაძეს, ყორცნა ზუზაძე, ვერ ჩააგდო. პრიმაკმა მოხსნა ბურთით, ყორცნა ჩააგდო. ორი ქულა პრიმაკისა. 112-74. წინ ქუთაისელი გალავურთელები არიან, ალი იწყებს ქუთაისელთა მორიგ შეტევას. სულ მალე დაიწყება მატჩის ბოლო წუთი. 112-74. წინ ქუთაისელი გალავურთელები არიან 38 ქულის სხვაობით. იგებენ ისინი ამ მატჩს ლის ორქულიანი, ვერ ჩააგდო ალი, მათიაშვილმა ვერ მოხსნა. ბოლო წუთი დაიწყო მატჩისა. კამერუნასი შევიდა ყორცნა ვერ ჩააგდო, ბარბაქაძე მოხსნა ბურთი. გადაცემა მათიაშვილზე, ალი ბარბაქაძეს წაუტოვა, ბარბაქაძე მათიაშვილს უკეთებდა ლამაზ დახურულ გადაცემას, მაგრამ ვერ შეძლო მათიაშვილმა ბურთის შეჭერება. შეიძლება ახლა ასეთი გადაცემებზე გაკეთება, რადგან 38 ქულა სხვაობა ბოლო წუთია მატჩისა. ანგარიში გახლავთ 112-74. წინ ქუთაისელი გალავურთელები არიან 38 ქულით. სოხუმელთა შეტევა კამერუნას 3 ნომერი. გამოუტანეს ბულიევას, ბულიევა შევიდიოდა ფარქვეშ, მაგრამ მასზე დაჯარიმდა ჭეიშვილი. ეს მეორე პერსონალური შენიშვნაა გიორგი ჭეიშვილისათვის. საჯარიმო არა გვერდხაზიდან შემოიტანეს, რადგან მეოთხე გუნდური შენიშვნა ეს მხოლოდ ქუთაისელთათვის. ბულიევა შემოიტანს ბურთს 14 წამი შეტევისათვის სოხუმელ გალავურთელებს. ზუზაძე ბურთით შევიდა ფარქვეშ, ყორცნა ჩააგდო, ოჩახ. კარგად ითამაშა ახალგაზრდა გალავურთელმა, არ შეეპუა.
აღარ უტევენ ქუთაისელი გადამურთელები, ბუნებრივიცა. დამთავრდა მატჩი დამთავრდა ანგარიში 112-76. გაიმარჯვა ქუთაისმა. მიულოცოთ მინდა თქვენი სახელი ძვირფას ტელემაყურებლებო, ჩვენ გულწრფელი გამარჯვება და უსურო მომავალი წარმატებები. მინდა შეგახსენოთ, რომ მატჩის პირდაპირ რეპორტაჟი ორგანიზებული იყო ტელეკომპანია რიონის მიერ. გადაცემის რეჟისორი გახდათ გია ვაშაკიძე, ტექნიკური უზრუნველყოფა თემურ ბუცხიკიძე, მერაბ თვალავაძე, ბესარიონ ჩაკვედაძე, ბადრი კაპეტივაძისა და სანდრო ვაშაკიძისა. მატჩი წვებოდა ზურაბ ისაკაძე. კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრებთან ძვირფასო მეგობრებო, კარგად.